გამარჯობა, თქვენას. ჩემო მეგობრებო, დღეს მინდოდა თქვენთან ერთად გაკეთება ჩემი სახის ჩვეულებრივი ყოველდღიური მოვლა და განახო როგორ რას ვაკეთებ და რანაირად. მე სახე მაქვს დაბანილი უკვე ნოვეიჯით გელით ტონიკით, მეორე ეტაპი არის ტონიკის ხმარობა. და ახლა Royal Velvet-ის სერიიდან დვალის გარემო კრემს წაუსვებ. ყველაზე კარგი რო იხმართ ამ თიცს, რო ამ თიცზე არ არის დიდი, როგორ თქვა, ძალა და ძალიან ნაზად შეიძლება რო არ გააფუჩო ამ კანს და არ გააწელო ზედ მეტად ამ თითებს. ეს თითები არის ძლიერები და ეს არის немножко такой назы თითი და დღის კრემი. Там минда роговак эту тхис процедура Skin Pro аппаратит. Из аппараты Арис инновациури, технологии, шемкнили, звуковая Арвиц картула технология. Да, Арис сами эрчи. Разнишна сами эрчи. შეგიძლიათ რო სახი დაიბანოთ ამ აპარატით, თქვენი საშუალებით, არაჩვეულებრივი ეფექტი აქვს, უბრალო ეფექტი კი არ არის. არაჩვეულებრივი ტანერჩ ხმარებაზე უკვე ჩანს. შეგიძლიათ რო სკრაბირება გააკეთო, ათშელუშვანი, რომ მოაშორო ზედმეტი მკვდარი უჯრედების სახეს მოაშოროთ. ეს პროცედურა არის ორივე სკერა სამივე არის სალონის პროცედურა და შეგიძლიათ გააკეთოთ სახლში ეს სალონის პროცედურა. არის ორი რეჟიმი, არა, даже სამი რეჟიმი არის, რო ჩართავ ჩვეულებრივად მუშაობს, არა, სამი ორი წუთი აქ, ერთი წუთი აქ, ორი წუთი აქ, ერთი წუთი აქ. ი გამოდის, რომ თვითონ ერთვება, თვითონ გამორთვება და გაიგებთ გაჩერდება, რომ უნდა გადავიდე სხვა ადგილზე და მეორე ეს არის ცოტა რეჟიმი პროსტა. ჩვეულებრივი რეჟიმი არ არის, არ ჩერდება არც არაფერი, გაუჩერებელი და მესამე რეჟიმი არის უფრო ინტენსიური. გააჩნია როგორც ეს რეჟიმი არ მიყვარს, რომელი დიდად ვთქვათ, რომელი ჩერდება და რა სხვა უნდა სულ უნდა იყოს დაძაბული, აა გაჩერდება უნდა. არა, ჩემი ჩქვაზე, როგორც მე ვატყობ, რო უკვე საქმარისია და თუ მე თვითონ ვატყობ, რომელი რეჟიმი მჭირდება დღეს, ან უფრო ძლიერი, ინტენსიური, ან უფრო ნაზი. ახლა გავაკეთოთ უფრო ძლიერი რეჟიმი. არის ამნაირი ნასადკა, ქინის ნასადკა, მასაჟის. ძალიან მიყვარს ეს პროცედურა. სამივე პროცედურა მიყვარს, რომელი და მომწონს, რომელი ეს შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ამ აპარატით. ხმარების მერე, აპარატის ხმარების მერე მე სრაზუჟი ვატყობ, იმცუჩი ვატყობ, ჩემ სახეს, რომ სახე არის კანი, სახის კანი არის в тонусе, подтянутый.
сразу же დაიტყობა. Ეს აპარატი არის ერთი და იგივე პასი. პასი არ იცვლება ამ აპარატს, არ არის პასდაქლება, არ არსებობს. Მე ასე მეგონა, მაგრამ მომდევნო კატალოგში T16 კი T16 სექტემბრიდან, რომელი იქნება მოქმედაში, ეს აპარატი არის აქციაში, პასდაქლებაში. А я сперва отходил, какой твис, эти дегиви уцвели паси конда ама парац. Да, да пикртит. Чем асакис гугу эпс? Раткмаунда чирдеба укве специалу римовлам. Да ме гирчев. Ам аппаратис шедзена. Киду ветку, кавамеореп, сами ак аймас насадка, эрти массажис насадка, ромелис гулебистис, ткат меше видзине ам аппаратс. Потому что ратунгац кера, ратган в хедав руквы чем канс, чем сахес. Сачируа даматебити мовла. Да, косметолог там сиарули дидат ме арми кварс. Арми кварс, ме чеми хелит вакетеп, да чеми сашвалебит квелаперс. Да, раце сахис мовлас эхеба. Маграм, мере ахмучта ро сами ви насадка момицона да сами ви са процедура румели шейзлеба ам аппаратит гакетеба. Эрти рогорц вткви массажи, миори сахис дабана, эс чуюлюбриви сахис дабана арарес. Эс арис интенсиури процедура ромели ковел дрец а шейзлеба ро гагрел гаачнит квен канс типс канс скхели кани гакут хели кани да титун гаигебт исачируеба рамденджер квираши ну ковел дре ара эртхел орджер квираши чули бривит квени сахис дабанис гелит. Насадка арис специалуре бецвияни, аси триалопс, да ам звуковая технология амуак поребидан чучкс. Вот амнайри эффектит. Хмары без дроз, гонеру, радсха, арапис аркетепс, ракетепс, радсха просто триалопс, да все, да мере, роча мой ван, сахес, да дай нахал, имас шедекс, агария. Ода скрабиребац ауцилеблат ჩვენ კანს ჭირდება მოშორება ქტარი უჯრედებს და ისიც არ შორდებენ ეგენი იცეპებენ ერთმანეთზე იცეპებენ და მერი ხდება სკელი ქანი დაბერებული ქანი არალამაზი და უფრო რომ მოвихმაროთ კანს ауцилеблат უნდა скраბი იხმაროთ. Ирчхал квираши, ирджер квилаш квираши майнс. Ан вот ам аппаратис специалури насадка. Румери ари силиконис. Да, скраби ара найре тарше излева. Радган, эс процедура ари дзлиери. Салонис процедура. Иги вичу либриви чвени да сабани гелит. Шегидзлиет ру гаак этот скраби реба. Ткен сахес. Да, кидо гаваме уреп роме гирчевт. Ам найри аппаратис шедзена, залян вар кмакопили, да вхеда шедекс. Ручейми кани мадлоба смихтис, ах, упро ахалгаздат гамой куреба, да акус имас тонуси.
დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ყველა კითხვებზე გიპასუხებთ ამ ვიდეოს ქვეშ. გააკეთეთ კომენტარი ან მომცერეთ კითხვა და გიპასუხებთ. წარმატებას გისურვებთ. კარგად იყავით.